4 წელიწადი გრძელდებოდა და არის 27 ესია 30 კილომეტრიანი სიგრძის გვირაბებია გაყვანილი სოფლის ძირშია გასული ეს გვირაბები და ამან გამოიწვია წყლების ჩავარდნა და წყალი არ გვაქვს სოფელს აბსოლუტურად აფეთქებები მიდიოდა რადონის ცი დაახლოებით ტონას კლიდენ ერთი აფეთქებას ტონას კლიდენ ერთ აფეთქებას და ზანზალებდა სახლე 13-14 hektarı miça aldı sahibi kompanyası. 13-14 hektarı miça çayıgo, ciritadi sabalakus sakonisi siyo. Aserom sakonisi sasalar perspektifi var, şey bina kaus sakonisi. Didi galgo bir konda kompanyasında gay ketebi iki takitten gza, sadat kayunda gösar gibi bile bir akşam sulu kavitta esar akşam sula misik bir oba gayet kompanya. Ayam pek bir oba şu çıkıyor. დღეს ჩვენმა სოფელმა ჩვენმა სოფლის მოსახლეობამ სამართალი ვერ პოვა. ჩვენ ვერ მივაღწიეთ ამ მოთხოვნის დაკმაყოფილებას და დღეს კიდევ ძალაშია ის მოთხოვნა, გრძელდება ბრძოლა იმისთვის, რომ ამ სოფლის მაცხოვრებლებმა ერთხელ და სამუდამოდ ამოისუნთქონ, ერთხელ და სამუდამოდ შეიქმნან იმ ცხოვრების პირობები, რა ცხოვრების პირობებზეც არის საუბარი. სასმელ წყალს ეზიდებიან რამოდენიმე კილომეტრიდან ხელით, იმისათვის, რომ ელემენტარული საჭმელი მაინც გააკეთოს და დღის განმავლობაში ორი ჭიქა თასალები დალიოს. არიან ეგეთი ადამიანები, არის ისეთი ტერიტორიები, სადაც ნამდვილად მიუვალი გზებია. Da თავით მინდა დავანებო იმას, რომ განათება არ არის, რა გზა არ არის ელემენტარული სავალი და რა განათებაზეა საუბარი. ჩვენ სოფელში უნდა მოსული იყო წყალი, ამაზეც კონკრეტულად 300,000 ლარი გამოიყო ტენდერი, რომელიც უშუალოდ ემსახურებოდა ამ საქმეს, მაგრამ დაუსრულებელი დარჩა და დღეს კიდევ დაუსრულებელია ეს ტენდერი. ჩვენ სანამ მაგნაბიჯებს გადავდგავდით და მაგ გადაწყვეტილებას მივიღებდით, რომ ჩვენ უნდა გამოგვეცხადა ბოიკოტი არჩეულებზე, განცხადება ქონდა ყოფილ პრემიერ-მინისტრთან ბატონ გიორგი გახარიასთან გაგზავნილი, ჩვენი სოფლის გულის ტკივილი და ჩვენი სოფლის პირობები და პრობლემები იყო ხაზგაზმით აღნიშნული. რაზეც არანაირი პასუხი არ გაგვცა მთავრობამ. ჩვენ ასევე ქონდა გამართლებელი აქციები, ვიმყოფებოდით ბათუმშიც წასული ბატონ თორნიკე რიჟვაძესთანაც სურდა გასაუბრება, მაგრამ მისგან არანაირი პასუხი არ მოსულა. აქედან გამომდინარე იძულებულები გავხდით, რომ კონკრეტული ნაბიჯი გადაგვედგა ამდენად მნიშვნელოვან არჩევნებზე არ მივიღო სოფელს წაბლანაწაბლიანის მოსახლეობას მონაწილეობა და გუწამდა იმის და გჯეროდა, რომ იმედია ამის შემდეგ მაინც შემოიხედებოდა ჩვენსკენ მთავრობა და იმედია ყურადღებას მაინც მოგვაქცეოდა, მაგრამ არანაირი ნაბიჯები არ ყოფილა მათი მხრიდან გადადგმული. Oraya tasdotmet, hutmet, lepşe sevgi, dayıçkes gürabiz kabuk bana. Romerzet sopeli için ağırdaki çavuydu. İmi sana tuturma sevgi sopeli kaçırı buluyko, şepiden binebiz aşenebiz. Da eklap tiyani sopeli dağıbız.
Şavi Karkasi miçes, Potskovis pulze daops, yani soperi tam be, art Şavi Karkasi miçes da, art Arapel var, seyir aset gatçılı be baş, da Arabin armek var et, bine biz kadın atile be, seyir kulos municipalitet, tan ama amkana goban tadvays, piro baru mas seyir amkana goba seyir gahan atile be da, bine biz da, be ama mıgır siyidan, siyidan imitam ama mıgır sırom be, kavda Ori şüli samkurnalut. Rumelit sopildan ve vermo martes sakp. Da tamovedi izulebuli gaqti, qovel qirashit tveshi asegi miçevda ekimtan konsultatsiya. Da tamovedi khalakshi rom asegi advilat momarta sakp. Amdros segi es momenti gamoiqenes, radgan sopeshi ar viqavi da amovires sidan. Amjama tsxor barakshi. Da armaq sxo sashvaleba. Kido rağmen sağlam bir tıkoda gatsi. Çöğüt bir tıkoda rağatsa kalkma itibala, zorma kredika muhtana, zorbi samuşa oldu dediniz, razıka ikili dediniz, amit kağıt etal, şehari moda, rast şehari moda, işiz kapı uçta bu. Ağır sopeli bu. Vitor sopeli sinya gatsa, ikskali ya gama. Rame ya gama, kesme kağın dedi, dolarım bu yok ya çöğüt sopeli. Akı atlat mıydı, akı sağlamı kama ki bu be. Kavarım mı dedi, bana arı çoğur eme şimdi. Siris diye, arı şey mi Bakın boşluk mu adam kızar adam diye mi gaz? Senin ablanız mı çar? Rast mal mı rast mı bunlar? Şu kumbanyan dayı mı şu benim çar? Şu pule mi çar diye mi? Sen de işe daha çok bilsem. Ne bilmiyorsun? Ha ha. Konda çok batmış. Kargı mı alacağız? Kargı tipi buluyor. Bakın da kumar alacağız kargı tipi bul. Kargı mı alacağız? Kargı mı alacağız? Tamam mı alacağız? Boyu kutuz kargı mı alacağız? Açayım evs. Ki rahatlıyım. Kargı getir. Mokcem. Açayım mı muhakkak Bari bitiriz. Açmış mandı var mı bir et? Yemiş bir renkli akçı yap onda. Yemiş bir bak şu arşivler yuvadım. İslam ekonomik ministri bu ama suri. Bir de bir şey yapalım. Bir de bir şey yapalım. Halbuki da vera da vera muhtur vera pes. Ne oluyoruz? Gama gidip gidi akçıya. Mize sabrosin. Şef kutlar adam var yuvadım. Dese tipis bulum diyor. Daha melodet yok. Ağaç saksız gamoğuna kalıp tüfeği sakmıyorsun, abi itibar etsin de şey yukarıda ama bunu ikna basın kalsın tüfeği bol olsun. Ben o dediğim yok ağaç. Ben ikna ettim. Sopeli kavgar geç, karakiz de binemiz de yukarıda. Üç kadar sevip bak, asayi kadar izahadan sopeli ya, ağaç kanak.